სამაგიდოსები თქვენია? სამაგიდო არაფერი არ თქვენია ეს სიები? სიაში მაგრამ ვისია ესია? ვის დაველაპარაკოთ? ფოტოებიანი სიები გაქვთ აქ. ეს არის ხალბატონო, ეს არის მაგიდის სია ფოტოებით. ვისია? რა უფლება გაქვთ რომ იყოს? ერთი წუთით. ეგ არის სამაგიდო სიები, რომლის გარეთ გამოტანა არ შეიძლება, ხალბატონო. ჩანტაჟი რა უფლება გაქვთ რომ იყოს? ჩვენ მანქანიდან გარეთ არ გავდივართ და ჩვენ ჩვენი საქმე გვაქვს. აქ უბრალოდ არავის არ ვეხებით. ჩვენ რამოდენიმე მეზობელი ვართ და ჩვენ ჩვენსაც ვაკეთებთ რა. არავის არ უშლით და არავინ არ გვეკითხება და არავის არ ვეკითხება. გადაღებული გვაქვს კადრი რომ სიებს ფურცლავთ. არაფერი არ ამაქვს. არ არის ცარიელი, ვხედავ ახლა. მანახეთ თუ ცარიელია. არ ვნახოთ, ცარიელი ფუტბოლია. ჩემი უბნის სამაგიდო სია გვაქვს ჩვენ აქ უბანზე და ჩვენ არავისთვის არ მივიცი აქ ადგილზე გვაქვს. ჩვენ როგორ მივცენთ, როგორ შეგვიძლია რეგისტრი და ჩვენი ასლები, ასლებია გარეთ. არა, ჩვენთან ასლი არ აქვს. ნახეთ შეიძლება მომხდარიყო თუ არა აქეთან. ვერ გეტყვით, არ ვიცი.